კარგი. გავუშვათ იპოვე ადგილი დასამალი. ნო. აი სადმე შემთხვევით რო შეხვდე, მერე რა უნდა ქნა? სად? აი დავუშვათ, აი ახლა ვზივართ ჩვენ აქ და შემოვიდა თიკა, რას იზამ? ვა. ჰა? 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 აივნიდან გადავხტები. აივნიდან გადახტება. გადავხტები. გადახტება. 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 ამ სიმაღლიდან, სანდრო? პარაშუტით გადავხტები. ნუ ეხა პარაშუტით ხო, სანდრო. ამდენი ვერ ვიფიქრე ეხა. და ისა სანდრო რომ დაგირეკოს? ა, მირეკავს. გირეკავს. მაგრამ ნომერს ხო ვცნობ და არ ვპასუხობ. აჰა. და სხვისი ტელეფონით რო დაგირეკოს უცხო ნომრით მაშინ? სხვისი ტელეფონით როგორ უნდა დამირეკოს? უცხომ რა იცის ჩემი ნომერი? ხო. ეგ მეც ვერ მოვიფიქრე. ვაიმე..